როგორ ხედავ შენს გასავლელ გზას? ისე როგორც ხედავს უმრავლესობა, თუ აი ასე? როგორ ხედავ საკუთარ თავს? ისე როგორც არის უმრავლესობა, თუ ადამიანს საკუთარი მიზნებით და მათი მიღწევების საშუალებებით? როგორ ხედავ საკუთარ გარემოცვას? სწერ მასას ერთნაირი ხალხისა თუ საზოგადოებას, რომელშიც თითოეული ადამიანი ინდივიდუალური პიროვნებაა? შენ გაქვს არჩევანი. ან იყო ისეთი, როგორც ყველა, ან გახდე დამოუკიდებელი პიროვნება, რომელსაც გააჩნია საკუთარი მიზნები და მათი მიღწევის გზები. შეგიძლია თუ არა დაინახო და გაიგო ის, რასაც სხვები ვერც ხედავენ და არც ესმით. არჩევანი შენზეა. ცხოვრება ძალზედ პატარაა და გონება იმდენად ფასეულია, რომ არ ღირს მისი დახარჯვა უაზროდ. არ ღირს დინებას მიყოლა და ცხოვრება მიზნის გარეშე. იოჰან ვოლფგანგ გოეთე. აირჩიე გზა, რომელიც შენ შეგეფერება.